ანონიმური ემოციონალები, დიდი წიგნი. მესამე ნაბიჯი. მივიღეთ გადაწყვეტილება, გადაგოცეთ ჩვენი ნება და ცხოვრება ღმერთის მზრუნველობისთვის, როგორც ჩვენ გვესმოდა მისი. მესამე ნაბიჯი ჩვენგან რწმენის დემონსტრირებას მოითხოვს. უკვე უბრალოდ კი არ ვიღებთ იდეას უზენაეს ძალაზე, რომელსაც ჩვენი დახმარება შეუძლია. არამედ ამ სულიერ ძალას ჩვენი ცხოვრების მართვას მივანდობთ, წყვეთ ბრძოლას და წინააღმდეგობის გაწევას. ხელს ვუშვებთ და ღმერთს მივენდობით. ახლა კი ახალი ცხოვრების აშენების შესაძლებლობა გვაქვს. უკვე თვალი გავუსწორეთ ჩვენს დილემას და ვიცით, რაც მეტად უარყოფთ ან ვებრძვით ჩვენს ემოციებს, მით მეტად ვხვდებით დეპრესიით, შფოთვით და შიშით მოცულნი. თუ გვინდა კარგად გავხდეთ, უნდა შევწყვიტოთ მცდელობა, თვითკმარი ვიყოთ. ჩვენ ცხოვრებაზე დაკვირვებით გავაცნობიერებთ, რომ მარტონი ამხელა სამუშაოს ვერ შევასრულებით. იქიდან გამომდინარე, რომ ემოციები ხელშესახები რამ არაა, უნდა ვაღიაროთ, რომ მხოლოდ ნებისყოფის ძალით ვერ შევძლებთ საკუთარი თავის შეცვლას. პირველი სამი ნაბიჯი მთავარი ნაბიჯებია. ამ სამი ნაბიჯის საფუძველია საკუთარი თავის, სხვების და ჩვენი მდგომარეობის მიღება. სწორედ მათი მეშვეობით ვუყრით საფუძველს დანარჩენი პროგრამის გავლას. ამიტომ დროდადრო მათ დავუბრუნდებით ხოლმე. მიღება არ ნიშნავს სულ ერთია დამოკიდებულებას. მიღება არის, ესაა ვინც ვარ, ესაა ჩემი მაქსიმუმი, რაც კი დღეს შემიძლია გავაკეთო. შეწყვიტე ბრძოლა. თუმცა მიღება არ ნიშნავს, რომ ჩვენს არასასიამოვნო ბედისწერას დავნებდით. ეს მხოლოდ ნიშნავს, რომ შეგვიძლია დღეს ისე ვიცხოვროთ, რომ არ ვებრძოლოთ ისეთ რაღაცეებს, რისის შესვლაც არ შეგვიძლია. აპათია ამბობს, ფარხმალს ვყრი. ეს ამად არ მიღირს. არ მენაღვლება. სადაც კი არ მინდა. აპათია ამხელს, თუ რა მციეთ ვაფასებთ საკუთარ თავს. ის ნებდება დამახინჯებულ წარმოდგენას, რომ ჩვენი სიტუაცია უიმედოა. მიღება ცვლილებების მოხდენის თავისუფლებას გვანიჭებს. აპათია ჩვენს ემოციურ და სულიერ დაავადებაში ჩაკეტილს გვტოვებს. ამ ნაბიჯის შესრულება შეიძლება დავიწყოთ მერყეობისა და ემოციური გასაჭირის ჟამს. სულიერი სიმშვიდის ლოცვის წარმოთქმით. ღმერთო, მომეცი გონება და სულიერი სიმშვიდე. მივიღო ის, რისის შესვლაც არ შემიძლია. გამბედაობა შევცვალო ის, რაც შემიძლია და სიბრძნე განვასხვაო ერთი მეორისაგან. მივიღეთ გადაწყვეტილება. რაგი იმედითაც ვუცქერდეთ ჩვენს შესაძლო განკურნებას, ბევრს მესამე ნაბიჯზე მისაღები ეს გადაწყვეტილება ძნელი ეჩვენება. ზოგ ჩვენგანს მტკიცე გარანტიები გვჭირდება, სანამ გადავწყვეტთ. ყველაფერი უზენაეს ძალას მივანდოთ. სხვებს ასეთი კონტროლის გადაბარება შის გვრის. იმაშიც კი არ ვართ დარწმუნებული, რომ საერთოდ შევძლებთ ამ გადაბარებას. რა მოხდება, თუ მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას და მოვლენები არ გავითარდება ისე, როგორც ჩვენ გვინდა. პროგრამაში ჩართულობის გარკვეული დროის შემდეგ ვაცნობიერებთ, რომ თუ გვინდა, წინსვლა გვქონდეს, ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ. ხედავთ, როგორ უმჯობესდება სხვების ცხოვრება ამ ნაბიჯის გადადგმის შემდეგ. ჩვენს შეგვიძლია გადავდგათ ეს ნაბიჯი. როდესაც პირველად გადავწყვეტ, ცხოვრება უზენაეს ძალას მივანდოთ, ეს შვებას გვრის. შეიძლება ვღელავდეთ ან გვეშინოდეს, რომ მიუღებლები ვიქნებით ჩვენი უზენაესი ძალისთვის. თუმცა მალევე ხვდებით, რომ როდესაც სრულად მივანდობთ თავს, ისეთები, როგორებიც ვართ ყველა ჩვენი სიმპტომით, გრძნობით, არასრულყოფილებით. ამით უზენაეს ძალას ეხსნება გზა, მოგვამარაგოს ყველაფრით, რაც გვჭირდება. გადაგვეცა ჩვენი ნება და ცხოვრება ღმერთის მზრუნველობისთვის. მივხვდით, რომ არ შეგვიძლია მხოლოდ საკუთარ ნებაზე ვიცხოვროთ. ბევრმა ჩვენგანმა სცადა ეს და არ გამოვიდა. ნებისყოფის ძალა არასოდესაა ისე წარმატებული, როგორც ვიმედოვნებთ. ბოლოს და ბოლოს, სხვა ადამიანებსაც აქვთ ნებისყოფა და ხშირად აღმოვჩენილ ვართ კონფლიქტში, როდესაც ჩვენი ნებისყოფა მათსას დაპირისპირებია. როდესაც სიტუაციის კონტროლს ვცდილობთ, შეიძლება გამომავლინოთ კეთილშობილება, თავგანწირვა, ყურადღებიანობა ან სიკეთე. მაგრამ უფრო ხშირად გვამოძრავებს შიშები, ბრაზი, საკუთარი თავის სიბრალული ან თავის მოტყუება და საბოლოოდ ყველაფერი მთავრდება იმით, რომ უხეშად ვეჩრებით სხვების საქმეებში. მათაც შეიძლება სამაგერო გადაგვიხადონ და გვაწყენინონ. ხშირად ხდება, რომ ჩვენი სიტყვები და მოქმედება ისეთ მდგომარეობაში გვაყენებს, რომელშიც შესაძლებელია ჩვენთვის ტკივილის მოყენება. და უნდა ვაღიაროთ, რომ ასეთ შემთხვევებში საკუთარ გასაჭირს ძირითადად თავად ვიწვევთ. მას ჩვენი არასწორად მიმართული თვითნებობა წარმოქმნის. თუნდაც რომ ხშირად ამას არ ვაღიარებთ. ფაქტობრივად, ჩვენს ემოციებზე ბრმად რეაგირებისას ეს ჩვენი თვითნებობა მძვინვარებს და ჩვენი უვარგისი ქცევის მიზეზი ხდება. არსებითი მნიშვნელობა აქვს, რომ თავიდან მოვიშოროთ ეს საკუთარ თავზე ფოკუსირებულობა, მაგრამ არ შეგვიძლია ამის გაკეთება უბრალოდ სურვილით, რომ მოგშორდეს, ან ჩვენი ნებისყოფით. ამისთვის ჩვენი უზენაესი ძალის დახმარება გვჭირდება. სანამ ჩვენს ნებას უზენაეს ძალს გადავცემდეთ, საჭიროა შეველიოთ აზრს, რომ აუცილებლად სავსებით თვითკმარნი უნდა ვიყოთ. ამ გადაწყვეტილების მიღება ცხადყოფს, რომ პროგრამის გამოყენების ვალდებულება ავიღეთ, რომ მზად ვართ რაღაც ახალი ვცადოთ. თუმცა გულხელი კი არ უნდა დავიკრიფოთ და ვთქვათ: ღმერთო, ყველაფერი შენ გააკეთე.
ღმერთი ძალას გვაძლევს, მაგრამ ჩვენ თავად უნდა ვიმოქმედოთ და მოვახდინოთ ის ცვლილებები, რაც უფრო ჯანსაღი ცხოვრების მისაღწევადაა საჭირო. ღმერთის ნების გაანალიზება ფუჭი ქმედებაა. ჩვენ ყოველთვის არ ვიცით, რა ნება აქვს ღმერთს ჩვენთან დაკავშირებით და არც არასოდეს აქვს მნიშვნელობა ამის ცოდნას. როდესაც ჩვენს უზენაეს ძალასთან ურთიერთობას ვაშენებთ და საკუთარი თავის შეცნობას ვიწყებთ, თანდათან იმასაც ვხვდებით, რომელი მიმართულებაა ჩვენთვის სულიერად მართებული. ამ ნაბიჯების გადადგმის ძირითადი პირობაა, მზად ვიყოთ, ჩვენი ნება და ჩვენი ცხოვრება მივანდოთ ღმერთს, როგორც ჩვენ გვესმის იგი. შეიძლება გვიმძიმდეს ამის გაკეთება, სანამ არ მოვიპოვებთ გარკვეულ ნდობას, რომ ჩვენი უზენაესი ძალა მართლაც იზრუნებს ჩვენზე. სხვა ადამიანების მიმართ მზრუნველი, მიმდობი ურთიერთობის ჩამოყალიბება ბევრ ჩვენგანს უზენაესი ძალის ნდობისკენ მიმოვლა გზას უადვილებს. თავდაპირველად ვიღოთ გადაწყვეტილებას, შეველიოთ ჩვენი ცხოვრების მხოლოდ იმ ნაწილებს, რომლებიც უდიდეს ტკივილს გვაყენებენ. ამგვარი დასაწყისიდან შეიძლება აიგოს ჩვენი ნდობა, რადგან თანდათან შევნიშნავთ ჩვენს ცხოვრებაში მომხდარ პოზიტიურ ცვლილებებს. ღმერთი როგორც ჩვენ გვესმოდა მისი. მათთვის, ვისაც რელიგიისა და ღმერთის მიმართ უარყოფითი დამოკიდებულება გვაქვს, შეიძლება ეს ნაბიჯი პოტენციური შეფერხება აღმოჩნდეს. შეიძლება მეორე ნაბიჯის ბევრი იდეა ჩვენთვის მისაღები იყოს, მაგრამ ზოგს ეჩვენებოდეს, რომ უზენაესი ძალის ეს კონკრეტული განმარტება მისთვის ზედმეტია. თუ ჩვენ შოურაც ვყოფს ან ვერ ვახერხებთ, გამოვიყენოთ სიტყვა ღმერთი ან იგი, შეგვიძლია ავირჩიოთ სხვა სიტყვები, რომლებიც უფრო შესაფერისი გვეჩვენება ჩვენი უზენაესი ძალის აღსაწერად. უნდა გვახსოვდეს, რომ სავსებით ჩვენი ნებაა, ისე განსაზღვროთ უზენაესი ძალა, როგორც გვსურს. ბევრ ჩვენგანს ბავშვობიდან სჯეროდა, საშიში და დამსჯელი ღმერთის არსებობის. გვეგონა, ღმერთს რომ მივიღეთ ამისთვის დამჯერები უნდა ყოფილიყავით და იდეალურობისკენ გვესწრაფვა. რადგან ღმერთი მუდამ გვიყურებს და ჩვენს დანაშაულებს აღნუსხავს. რასაკვირველია, ვერასდროს ვიქნებით ჯილდოს ღირსი, როდესაც საბოლოო შეჯამებას მოახდენს. გრძნობთ, რომ განწირულები ვართ. ღმერთი ამგვარი წარმოდგენით შეიძლება ძალიან ძნელი იყოს ამ ნაბიჯის გაგება და აზრი, რომ ჩვენი ნება და ცხოვრება ღმერთს მივანდოთ. ჩვენ გვჭირდება სურათხატი მზრუნველი უზენაესი ძალისა, რომელსაც შეუძლია კეთილგონიერება აღვიდგინოს და მოგვცეს ძალა. შევიცვალოთ. თუ არ გვაქვს მოყვარული ღმერთის იდეა, მაშინ ჩვენს უზენაეს ძალას შევთხოვთ. დაგვეხმაროს მის ჩამოყალიბებაში. ვიძენთ მზადყოფნას გამოვიკლოთ ჩვენი სულიერი შეხედულებები და ვისწავლოთ ჩვენზე აღმატებულ ძალაზე მინდობა. ღმერთის მზრუნველობა. როდესაც ცხოვრების ძველ წესს დავთმობთ, ამას უამრავი შესანიშნავი რამ მოჰყვება. მზრუნველი და ყოვლისშემძლე ღმერთი გვაძლევს იმას, რაც გვჭირდება, როცა არასაჭიროსგან ვთავისუფლდებით. ვიძენთ სიმამაცეს იქ, სადაც ადრე არასოდეს გვქონია. როდესაც ასეთ ურთიერთობაში თავს უსაფრთხოდ ვგრძნობთ, მერე საკუთარ თავზე ფოკუსირებულობასაც ვკარგავთ და ნაკლებ ყურადღებას ვაქცევთ წვრილმანებს. თავისუფლდებით ტანჯვისგან, რასაც ჰქვია მცდელობა, თავად ვიყოთ ღმერთი. ღმერთს გადავცემთ ჩვენი თუ გარშემომყოფების ცხოვრებათა მართვის პასუხისმგებლობას. ნაკლებად წყენია ვხდებით და ნაკლებად ვდგავართ თავდაცვის პოზიციაში. გვიჩნდება ინტერესი ჩვენი წვლილის შევიტანოთ მიმდინარე ცხოვრებაში. ამ ახალი ძალის განსის კვალად ჩვენ ცხოვრებაში გონების სიმშვიდე და ამით მოგვრილი სიამოვნება ბრუნდება. მას მერე რაც აღმოვაჩენთ, რომ უფრო იოლად შეგვიძლია თვალი გავუსწოროთ ცხოვრებას, უფრო მეტად გვაცნობიერებთ იმასაც თუ როგორ მოქმედებს ჩვენს ცხოვრებაზე ჩვენი უზენაესი ძალა. ნელ-ნელა გვეფანტება წარსულის, აწმყოს და მომავლის შიში. ვიწყებთ თითოეული მომდევნო დღით ცხოვრებას. ახლა უკვე შეგვიძლია ღმერთის მზრუნველობას მივანდოთ საკუთარი თავი და მოგზაურებული თხოვნით მიმართოთ მას. ღმერთო, მე სრულად გადმოგცემ ჩემს ნებას და ჩემს ცხოვრებას, რათა შექმნე ჩემით ის, რაც შენ გსურს. თხოვ გამანთავისუფლე ეგოიზმისაგან, რათა უკვე მესმოდეს და ვასრულებდე შენს ნებას. წაიღე ჩემგან ჩემი ცხოვრებისეული პრობლემები, რათა მასზე გამარჯვებან ცხადყოს შენი ძალა, შენი სიყვარული და შენი გზა მათთვის, ვისი დახმარებაც მსურს. მადლობა, რომ ხარ მუდამ ჩემთან და ყოველთვის შევასრულო შენი ნება. ჩვენ ვიპოვოთ მოსიყვარულე ღმერთი. როგორც იქნა შეგვიძლია მთლიანად მივენდოთ ჩვენი უზენაესი ძალის მზრუნველობას. ახლა მზად ვართ და გვაქვს ძალა, რომ გადავიდეთ მეოთხე ნაბიჯზე.